სამი მიზეზი, რატომ ჯობს აუქციოზე ნივთის გაყიდვა და არა სხვა მარკეტპლეისების საშუალებით. ესე იგი, პირველი მიზეზი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის დრო. თქვენ კონკრეტულ დროში ყიდით თქვენთვის სასურველ გასაყიდ ნივთს. როგორც იცით, თვითონ აპლიკაციაში უთითებთ აუქციონის დროებს. იქნება ეს 3 დღიანი, 5 დღიანი თუ 6 დღიანი, ნუ 6 მაქსიმალურია. თუმცა რეალურად ძალიან კომფორტულია, როცა კონკრეტულ ვადას უთითებ და იცი, რომ იმ ვადაში აუცილებლად გაგიყიდება ნივთი. მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი, აუქციონი არის ყოველთვის დაუგეგმავი. რა ფასში გაიყიდება, არავინ არ იცის. ასე რომ ნივთი, რომელიც სიტყვაზე თქვენ ყიდით 100 ლარში, შეიძლება აუქციონზე 1000 ლარშიც კი გაიყიდოს. ასე რომ კიდე ერთი მიზეზი, რატომ უნდა აირჩიოთ აუქციონი. რა თქმა უნდა, ბოლო ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის კომუნიკაცია, რომელიც თქვენ არავისთან არ გიწევთ, თქვენ პირდაპირ განცხადებას დებთ. არავისთან არ გიწევთ იმის ახსნა, რატო ყიდით ნივთს, რა ფასში ყიდით, რა ზომა, ასე შემდეგ. თქვენ პირდაპირ განცხადებას დებთ და თქვენი ყველანაირი ვალდებულება მოიხსნა. ხოლო ნივთი რა ფასში გაიყიდება, ეგ უკვე აუქციონზე არის დამოკიდებული. ასე რომ გელით აუქციონზე.